როტე მარჯანიშვილის სახელმწიფო დრამატულ თეატრში თუშური სიმღერების ავტორ შემსრულებლის ლელა თათარაიძის შემოქმედებითი საღამო გაიმართა. საღამოზე კომპოზიტორმა ყველასთვის ცნობილი და საყვარელი სიმღერები ანსამბლ მთიებთან, ლაშართან და მზეთამზესთან ერთად შეასრულა. მრავალი ოლიმპიადისა და ფესტივალის ლაურეატს 7 ალბომი აქვს გამოშვებული. 2006 წელს ლელა თათარაიძეს საფრანგეთის ქალაქ დომრემის საპატიო მოქალაქის წოდება მიანიჭეს და ღირსების ორდენი გადასცეს. შესრულდა როგორც ჩემი საავტორო სიმღერები, ასევე ხალხური დამუშავებული ჩემს მიერ და რა ვიცი, დანარჩენი წარმატებული იყო თუ რა იყო, ეს მაყურებელმა უნდა თქვას. ძალიან საინტერესო საღამო გამოვიდა, შედგა, მართლაც შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი მომღერლის ლელა თათარაიძის შემოქმედებით საღამო დასრულდა და აღსანიშნავია და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმით, რომ დღეს შედგა ჩვენი პირველი დუეტი. მისივე სიმღერა შესრულდა ჩემ ანსამბლთან ერთად და რა თქმა უნდა ჩვენ ამით ძალიან ბედნიერები ვართ. ეს არის არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელსაც აქვს განუმეორებელი თავისი მუსიკალური, ეს ვოკალური ხელწერა. და მე მიმაჩნია, რომ ვისაც საერთოდ ვოკალური ხელოვნება იტაცებს, უყვარს და ესმის, აუცილებლად უნდა იცნობდეს ლელა თათარაიძის შემოქმედებას.